თქვენ დაცვის ყოფილი უფროსი ხართ მიხეილ ბატიაშვილსაც ალბათ ძალიან კარგად იცნობდით. ბატურიცაც ალბათ კარგად იცნობდით. მაინტერესებს აი თქვენ რომ გაიგეთ ეს ამბავი რომ სააკაშვილი მოდიოდა ზღვით და ამ ბრალდებით დაკავებულია სამი მეზღვაური რა შეფასება ჰქონდათ, არ ვიცი რა კომენტარი ჰქონდათ. და ადამიანები რომლებიც ასე სააკაშვილს ეძებდნენ იახტაზე, ეს რაზე მეტყველებს საქართველოს სამსახურების მიმართ აი თქვენთვის ამ უწყებაში ნამუშევარი კაცისთვის. ზოგადად ეხა ეს პირველი ფაქტი არ არის როცა დევნიან სააკაშვილის დაცვის თანამშრომლებს. ეს არის ყო პირველი, ჩვენც რა თქმა უნდა ძალიან მოულოდნელი იყო მიშას დაკავება, გავიგე აჭარელი ჩემი ძველი თანამშრომლებისგან. ფაქტიურად აყვანილი არ ყავდათ როცა დამიკავშირდნენ ისინი და მითხრეს რომ ესეთი ესეთი გაუგებრობას ჰქონდა ადგილი და თვითონ ვერ გაურკვევიათ რა უქნა ამ ხალხს დაიჭირონ თუ არა. საბოლოო ჯამში ჩემი აზრით ეს გამოწვეული იყო მათი დაკავება გამოწვეული იყო იმით რომ როცა ეკიპაჟმა გადაცა თავისი ეკიპაჟის წევრების და მგზავრის ვინაობა ოფიციალურად გადაცა იმისთვის რომ ნებართვა აიღო მშვიდობიანი გავლის იქ ერთ-ერთმა მომიცნო მიშა ბატონის სახელი და გვარი და ამიტომ გადაწყვიტეს რომ აქ შეიძლება და მასთან ერთად ყოფილიყო მიხეილ სააკაშვილი და ეს იყო ჩვეულებრივი აქედან აგორდა როგორც ჩანს ეს ყველაფერი ეს პირველი არა არ გახმაურებულა სხვათაშორის ის ფაქტი რომ აი პოროშენკოს დროს თუ გახსოვთ როცა პრეზიდენტი გააძევეს ქვეყნიდან მაშინ რამოდენიმე თანამშრომელი იყო ჩვენი ჩემი ყოფილი თანამშრომლები რომლებიც მან მუშაობდნენ და აბსოლუტურად ხელბორკილებით ზოგს რა ვიცი თავზე რაღაცა ტომარა ჩამოცმულები ჩამოიყვანეს საქართველოში ეს ხალხი და გაუშვეს ჩვენმა ხელისუფლებამ აბსოლუტურად ყური არ გაიბერტა იმის გამო რომ ესენი ესეთი დამცირებული მოპყრობის ქვეშ აღმოჩნდნენ სხვა შორის რამოდენიმე მიჩივლა ევროპულ სასამართლოში და რა თქმა უნდა თავიანთ სიმართლეს დაამტკიცებენ მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი რომ მაგ დროს მაგ პირობებს ჩვენმა სახელმწიფომ აბსოლუტურად შეკითხვაც კი არ გაუგზავნა უკრაინის მხარეს რაში იყვნენ ესენი დამნაშავეები და რატო ჩამოიყვანეს ეს არის ჩვეულებრივი პატარა ადამიანის რაღაცა ქცევა მათ ჩვენ ქართველებს გვაქვს ესეთი კარგი გამონათქვამი კაცი ცხენს ვერ მოერია და უნაგირი დაგლიჯაო ესე არის ამათ საქმე ვერ მიწვნენ სააკაშვილს და ესე ვთქვათ ბატურინზე იყარეს ჯავრი იქ სიები გადაცეს მისასთან დაკავშირებული ხალხის იანუკოვიჩი უკრაინაში აი პოროშენკოს პერიოდში აი ლამის რა ვიცი მთელი მომსახურე პერსონალი ვინც მახსოვს ეს ამბები სადღაც მუშაობდა სადღაც გაულია იქ სადღაც პრეზიდენტთან რაიმე ურთიერთობა ჰქონდა თუ არა აბსოლუტურად ყველა საზღვარზე ჩაკეტილი იყვნენ და ეს კნა რა თქმა უნდა ქართულმა სახელმწიფომ და ეს სიები გადაუგზავნეს მან. ანუ ერთ კაცზე შურის ძიების ცდელობა, ახლა ეს 4 წლით რომ პატიმრობა მიუსაჯეს ამ ხალხს და რომ არა თქვენ გგონიათ რომ ეს უკრაინის მაღალ დონეზე გადაწყდა, რომ არა მათი ჩართულობა ისინი, ანუ ასე სააკაშვილის ზღვიდან შემოპარვის საქმეზე იქნებოდნენ ბრალდებულები. 4 წელი იქნებოდნენ მისჭილებები. რა თქმა უნდა, ეს ფაქტიურად ასრულეს კიდეც, შეასრულეს კიდეც ეს დავალება ჩვენმა სამართალდამცავმა ორგანოებმა. ჩვენ კიდევ ერთხელ ნახეთ მათი мотиваცია, რომ მათი мотиваცია არ არის რეალურად სიმართლის დადგენა, საქმეზე ჭეშმარიტების დადგენა, მათი რეალური სახე არის მხოლოდ დევნა პოლიტიკური ნიშნის მიხედვით და მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადამიანის ნებასურვილი როგორმე აღასრულო. აი, თემურ, თქვენ გედავებიან უბრალოდ აი 8 წელია ხო თუ არ მეშლება ეს გამოძიება მიმდინარეობს? არა, 8 წელია სასამართლომდე. გამოძიება უფრო ადრე დაიწყო. ხო, უფრო ადრე დაიწყო. კი ბატონო, სასამართლო მიდის ეს ჩავიკითხავ ახლა მაგალითად, ვაცლავ ჰაველის დაკრძალვაზე მიტანილი თაიგულის ხარჯები, ლეხ და მარია კაჩინსკის საფლავზე მიტანილი გვირგვინის თანხა, 2010 წელს ესტონეთში პრეზიდენტის ვიზიტის წარმომადგენლობითი ხარჯები, ტალინის სავაჭრო ცენტრში შეძენილი ღვინის და ოპერ
კონცერტის ბილეთები. ეს არის ჩამონათვალი ბრალის, რომელსაც თქვენ გიყენებენ სისხლის სამართლებრივ საქმეში, ხო? აი ოფიციალურად ეს მათ შორის პიჯაკების საქმე რა საკვირველია. ბრალი ასე ჟღერს: წინასწარი შეთანხმები ჯგუფის მიერ სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით დიდი ოდენობის თანხის გაფლანგვა პრეზიდენტ სააკაშვილისთვის რამდენიმე პიჯაკის შეძენაც, რომლებშიც ის საერთაშორისო ვიზიტებსა და კონფერენციებზე იყო წარდგენილი. ესეც ბრალის ერთ-ერთი პუნქტი. ამიტომ ქვია ამ ყველაფერს ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმე. აი 8 წელი რა ვერ დაადგინეს ეს მაინტერესებს და აი ეს თანხები, რასაც ახლა თქვენ მე ჩამოვთვალე, მე უკრაინის პრეზიდენტმა სხვა შორის აბანოს თანხები გამოგზავნა ასე დამცირებულად იგრძნობაცმა საკმაოდ თავი. ის აი ამ ხარჯებს ამ დრომდე გედავებიან. საბოლოო ჯამში აქ გამოსაძიებელი ხომ არაფერი არ არის. ეს არის პრეზიდენტის წარმომადგენლობითი ხარჯი უმაღლესი სახელმწიფო თანამდებობის პირის, რომელიც დღესაც გაიწევა ჩვეულებრივად. დღესაც ჩვენი პრემიერი დადის, სადღაც მოგზაურობს, სადღაც რაღაც სუვენირებს ჩუქნის სტუმრებს ხვდება, ასაჩუქრებს მათ და ასე შემდეგ. ეს არის ზუსტად იგივე ანალოგიური ხარჯები. ფაიგული მიაქვს ალბათ მაღალი რანგის დასაფლავებებსა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, შესაბამისად ამის არც გამოძიება, აზრი არ აქვს, მით უმეტეს ბრალის ფორმულირება წაიკითხეთ და ალბათ გაგეცინებათ, ხომ წინასწარი შეთანხმებით, რას ქვია წინასწარი შეთანხმებით, როცა ლაპარაკია სამსახურზე, რომელიც არის პირდაპირ დაქვემდებარებული პრეზიდენტზე, ეს არის გასამხედროებული სამსახური, პრეზიდენტი არის უმაღლესი მთავარსარდალი, ის გამოცემს განკარგულებას, ის არის ჩვეულებრივი წერილობითი განკარგულება, ეს წერილობითი განკარგულება გრიფით საიდუმლო გამოიცემა, უშროების საბჭოზე გადის, ფინანსთა სამინისტრო ამ განკარგულების შესაბამისად გამოყოფს თანხებს და სამსახური ხარჯავს. ეს როგორ შეიძლება გაფლანგვად ჩაითვალოს, ხო? ეს არ არის სახელმწიფო და სპეციალური სამსახურის თანხები. ეს არის დამატებით ასიგნებები, რომელიც გამოიყო სამსახურს. და წინასწარ შეთანხმებით, კაი თქვა, ჩემამდე ქველიძე შეუთანხმდა. მიხეილ სააკაშვილს, კაი, მე შეუთანხმდი ჯანდაბასმა. ანზორ ჩუბინძე ხო არ შეუთანხმდებოდა? ხო, შემცვლელი. ხო, იმიტომ რომ იმანაც იგივე ხარჯები გააგრძელა და იმისი ხარჯები გაცილებით მეტი იყო, მინდა გითხრათ, ვიდრე ჩემი და ქველიძის ერთად აღებული. ეს იყო 7 თვის განმავლობაში. მაშინ პრეზიდენტის ადმინისტრაციას ცოტა თანხები ჰქონდა და ამიტომ პრეზიდენტს მოუწია სარეზერვო თანხებიდან გადაეცა სახელმწიფო და სპეციალურ სამსახურისთვის და აქედან ეხარჯათ ეს თანხები, მაგრამ ისევ და ისევ ჩვენ გვაქვს ამ საქმეში ხო ზოგადად მთელი სახელმწიფო მანქანაა ჩართული. აქაა ჩართული დაწყებული საკონსტიტუციო სასამართლოდან, რომელსაც არ გამოაქვს გამაჩენები ზოგიერთ სარჩელზე, რომელიც ფაქტიურად ჩვენს ბრალზეა მოკებული. ну прокуратура, რა თქმა უნდა, ჩართულია სასამართლო სისტემა მთლიანად ჩართული, ამასთან ერთად პრეზიდენტები ჩართულია სამწუხაროდ. სამწუხაროდ აი ეს 2013 წლის განკარგულებები, რაზეც ვლაპარაკობ მე, იმას გრიფის ვადა უკვე მეორეთ ეწურება. ერთხელ ჩუბინიძის მიერ მიღებულ დანახარჯებზე გაკეთებულ ერთხელ მათ გრიფი გაუგრძელა წინა პრეზიდენტმა მარგველაშვილმა და დღეს ისევ დღევანდელი პრეზიდენტი ცაპირებს გაუგრძელოს ამ განკარგულებებს. გრიფის ვადა ისევ 5 წელით გაუგრძელოს, ანუ კიდევ 15 წელი იქნება ეს დოკუმენტები დაგრიფული. მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურამ როცა მოთხოვა მარგველაშვილს რაღაც კონკრეტული განკარგულებებზე გრიფის მოხსნა, აბსოლუტურად იმ წუთშივე მოხსნა ამ ადამიანს. კი ბატონო, მახსოვს ეს პიჯაკების? ისევ ისიც ჩაერთო ამ პოლიტიკურ დევნაში, ამ სამართლებრივ პოლიტიკაში. იცით რა მაინტერესებს ბატონო თემურ? აი პოლიტიზირებულია ეს საქმე თავიდან ბოლომდე, თქვენ ასე გონიათ? რა თქმა უნდა, ეს პოლიტიზირებულია. აქ ხო ძალიან უჩვეულო სასამართლოა, თუ დაესწრებით სასამართლოზე, აი თქვათ მიხეილ ბატონს ეუბნებოდნენ, რომ აი თქვათ თქვენ გადაარღვიეთ საქართველოს საზღვარი და მიხეილ ბატონი მიძახოდა, რომ არ დამირღვევია, ხო? ზოგადად ვიძახი, ხა რა თქმა უნდა, ესეთი პირდაპირ შეკითხვები არ. ჩემ შემთხვევაში არის ესეთი რაღაცა, რომ აი თქვენ დახარჯეთ, ჩვენაც მეუბნებით, რომ კი დავხარჯეთ. და ჩვენ მეუბნებით, რომ ეს კანონიერად დავხარჯეთ, ჩვენ ამას არც უარყოფთ სასამართლოზე. ხო, ნებისმიერ თითოეული ხარჯი, რაც გაწია სახელმწიფო და სპეციალურმა სამსახურმა, ეს იყო კანონიერი, იმიტომ რომ კანონიერი იყო ის განკარგულებები, რასაც პრეზიდენტი სააკაშვილი გამოცემდა, კანონიერი იყო თუნდაც, იმიტომ რომ მაგერ 8 წელია, 9 წელი ამაზე ვლაპარაკობ და
Արցերթ սասամարդլուս համ պրոգուրատուրաս, արցերթ թավիս ինտերույուշի արուտք ամսրոմ, էս գանկարգուլ է բեվի արի ես, աղաց իսետի գանկարգուլ է բիրոմ է լեպից, տանաշավոլիս նիշնեպ շեիտ սավուս Իբատոնո, ասև է մա ինտերեսեպս չույն մեզ սիստեմիս չամոշլազեույիք իտխերոցա զղարշի միխել սակաշոլ սեզևն են Սամկացիանի աղտազը խութի ուլիս սադևնով դիտալբոտտալ գուրս, նացեմի մեդիա, մարդլագալախուլի մեդիա, Հայցիկ ոյսուք է նիտո, շինական սակմետա մինիստմա ասեք ույպ ասուխա մեոր է դղես արի հոտպիլիշի ամիշ է սազլելու բարում Հուստավելզի այս ագրեսի ուլիք մենդեպ է բիրամդենի մեզ ատիս գանոլու բաշի աղի գոյթատ։ Դավից ոտի մի թիրոմ էս ժուրնալիստեպիս ծեմը ամիթի արդաց գեպուլախոմ։ Հասակ ուրվելի ապատրամիս։ Մագալի թի արիխով։ Սալիեն պալսաչինոն ադիրոբայիխով։ Համուդեն իմ է մագալի թի կոնդամ անամդե, ամաստան էրթատի ղոգ է, մոց ոդեպեպի, ամ ժուրնալիստեպս է թավդասխմիսա, շեսամամիսա սամարդալդավցան որգանոյպս, ուկե ունդակոն ուդատ իմիս մոլոդինիրում, էս է գագրձել դեպոտա։ Մագրամ, լիուս համաստաներթատ մեծ անմիկուրս է ստիրաղացատույթոն մինիստրիս կամուսուլիս դրոս դավիճիր ես ու սամիատաս պոլիցիելիտ վերշել ձելի ժուրնալիստեպիս դացվող խապնուակ լապարագի էր ամդենի, որմուզդահաջ գուպս է խո ժուրնալիստեպիս, սուլ աղաց տունդաց խուտխութի պոլիցիելիտի թո ժուրնալիստանում դգարի խոյ, մաստ խո խելց հարավինար դա ակարև դարի ալությատարանադա, այս գամունդիս համդենի է, որաս որմուզդահատի պոլիցիել, այմ որաս որմուզդահատի պոլիցիել, չույն Ակ հարից չորլեպրատ ուբրալտ նեվա առարսևով դա իմիսիրոմ կուչաշի մարձ եսրիգի դամպարևուլի, ումետի առապերտով, սաշվալ է բարատքման դայիխով, արձերտ պոլիցիել ձերգայից է ու դա ես մոմիտինգ է, թու իս պոլիցի Կասագեպիա, ասև է մինդը գիտխոտ մոլոդինս է, արջևն է բիմոդիս պիքրով թու առարոմ ես էրդկարի ռեպետիցիայի գոխելի սուպլեպիս պխիդան, մի ուշված մոծալո դեջ գուպեպի, կուչաշի, նեբիս մեր վիտարեպաշիրոցամաստաշ Չեմ թյսկոլ ազետ սուդի աղսատք մելի գաղտա իսրոմ տգեմանդելի ոցնեմիս խելի սուպլեմիս մաղալ չինոցնեմիս ոգի էրթի ամ Սարդաշորիսո որգանիզացի է բիստավ տղացխակ հեղնեմիս մոցո դեպեպս ադամիան սուպլեմ աղիքվամ են, ոգործ կարտուլ սուվերին տեջի չարևաս, դա մեր պիքրով շելեպա ամարգինալոր ջգուպմա շելեպա ես աղիքվաս, ոգործ մուկարա դա ամիշ եմ դեկ շելեպա իղոս տավտասխմ է վիտիտոն սայլջոյվզեց, սայլջոյվիս ծանումատքին լոտ է ակաց արմակ կարգի մոլոդինի, մեր պիքրով
Սատղաց 80-ատիան ծլեպչի շելիվա դավրունդետ, ռոցա ուրնեպս արբևդեն ես ջուպևի։ Անու թուշ է դեգի արմոյցոն է, բա խելի սուպլեպա, շեիզլեպա մրադիկալուր ջուպևս դաբրալ դես ասեղ ուղաց սենար։ Ու